სასტუმრო თბილისი მარიოტში პროექტის ადგილობრივი თემების მონაწილეობით ბიომრავალფეროვნების კონსერვაციაზე სამეგრელოს რეგიონში ხელშეწყობის შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილემ დაცული ტერიტორიის შექმნისა და მისი მდგრადი განვითარების ხელშეწყობაზე ისაუბრა. პროექტის ფარგლებში გაიმართა გამწვანებისა და დასუფთავების აქციები, ასევე განხორციელდა დეგრადირებული ტყეების ფრაგმენტებისა და ქარსაცავი ზოლების აღდგენითი სამუშაოები. მოსწავლეებისთვის კი სასკოლო ოლიმპიადები და ეკო ბანაკები მოეწყო. პროექტის ფარგლებში ჩატარებული კვლევების აბუძოზე მომზადებული რეკომენდაციები საერთაშორისო კონვენციებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება შეუწყობს ხელს. სამეგრელოს რეგიონი, ისევე როგორც მთელი საქართველო, მდიდარია უნიკალური ბიომრავალფეროვნებით, ბუნებით, ჰაბიტატებით. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში შესწავლილი იქნა სამეგრელოს რეგიონის პოტენციალი ახალი დაცული ტერიტორიების დაარსების თვალსაზრისით, რაც საქართველოში, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ გაზრდასა და განვითარებას საჭიროებს. იმიტომ 8.5%, რაც დღეს უკავია დაცულ ტერიტორიებს, არ არის საკმარისი იმ უნიკალური ბუნების გათვალისწინებით, რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს.